საქართველოს თავდაცვის სამინისტრო 2017 წლის 9 ოქტომბრიდან შეიარაღებულ ძალებში იწვევს 35 წლამდე ასაკის მოქალაქეებს და მათ 4 წლიან საკონტრაქტო სამხედრო სამსახურის გავლას თავაზობს. განცხადების ჩაბარებისას მოქალაქემ თან უნდა იქონიოს პირადობის მოწმობა, დედანი და ასლი, სამხედრო ბილეთის ან მიწერის მოწმობის ასლი, წვეამდელის მოწმობა, ფოტოსურათი 3-4-ზე, 2 ცალი. საბუთების მიღება წარმოებს 2017 წლის 9 ოქტომბრიდან ყოველდღე შაბათკვირის გარდა 10 საათიდან 16 საათამდე. ქალაქ თბილისში, მხარდამჭერი ცენტრი, წანესის ბაზის ტერიტორიაზე.